მოგესალმებით მეგრელებო. მოგესალმებით სვანებო. უდიდესი პატივისცემით მივესალმები. გამორჩეულ, გამჭრიახ, უნიჭიერეს და პატრიოტ ქართველებს. Am ორი ულამაზესი, უდიდესი ისტორიის და კულტურის მქონე მხარის შვილებს. მივესალმები ჩვენს დელეგატებს. ბატონებს დავით კოდუას, ილია ინჯიას, გიორგი ხახუბიას, გოჩა ენუქიძეს, ჩვენს სვან ძმებს, ხალხი ძალიდან, მივესალმები ბატონ სოზარ სუბარს, ვიქტორ ჯაფარიძეს. Თუ ვინმე მიცის, ჩემო მეგობრებო, ურთიერთგატანა ბრძოლა ეროვნული საქმის და ღირებულებებისთვის, ეს სწორედ მეგრელი და სვანი კაცი და ქალია. Თუ ვინმეს მაგრად აქვს სისხლში გამჯდარი ბრძოლა ტრადიციული ეროვნული ღირებულებებისთვის, ქართული, მეგრული, სვანური იდენტობის შენარჩუნებისთვის, ეს ხალხი ხართ თქვენ სწორედ. Და თუ ვინმე მიცის მშვიდობის მასიც, მეგრელებმა და სვანებმა იციან თუ იციან. Სხვაც რომ ყველაფერს თავი დავანებოთ, უკანასკნელი რამდენიმე ათეული წელი საკმარისზე მეტი იყო ამ ყველაფრის აღსაქმელად. შესაბამისად ამისა, ბუნებრივია, ჩვენი გულწრფელი მოწოდებაც იმაში მდგომარეობს, რომ 26 ოქტომბერს არჩევნებში გადამწყვეტ უთანასწორო არჩევნებში და ბრძოლაში მხარი დაუჭიროთ მართველ პარტიას, რომელიც მშვიდობისთვის, ღირსებისთვის, კეთილდღეობისთვის იბრძვის და რაც მთავარია, თავის სამშობლოს ემსახურება და არავინმე სხვას. Როდესაც ლაპარაკობთ ნაც აგენტურაზე, ეს სააკაშვილი იქნება თუ გვარამია, გახარია იქნება თუ ხაზარაძე, სწორედ იმიტომ უნდა აგონ მათ ხალხის თქვენს წინაშე პასუხი, რომ ძალიან სამწუხაროდ ისინი ქართული წარმოშობის ადამიანები არაქართულ საქმეს ემსახურებიან და საერთო ქვეყნის გარედან მიღებული დავალებებით მოქმედებენ. შემდეგ კი იმისათვის, რომ თავიანთ მომხრეებს და ხანდახან საკუთარ თავსაც შეიძლება დააჯერონ, რომ ასე არის ყველაფერს ქართულს, ანუ მათ გონიათ, რომ ამით დააჯერებენ, რომ ყველაფერს ქართულს დაარქვან რუსული, რომ ყველაფერს ეროვნულს უწოდენ რაღაც სხვა დამაკნინებელი სიტყვა. ასე ამართლებენ თავიანთ მოქმედებს, მაგრამ არანაირი გამართლება არ აქვს, მეგობრებო, იმ თუნდაც ერთი ამომრჩევლის, ხაზგასმით ვამბობ, თუნდაც ერთი ამომრჩევლის ხარდაჭერას იმ პოლიტიკური ძალისადმი, მისი სატელიტი პარტიებისადმი, რომელმაც დადგა, შეასრულა, ჩაიწერა და მერე ისეთი კადრები ამოუვარდა ყურში, რომ ჩაგვესმის დღესაც მეგრელი კაცის განწირული ყვირილი და არ მინდა გავაგრძელო ამ საშინელებებზე ლაპარაკი. წარმოიდგინეთ, რომ ამ ხალხსაც კი ყავს ხარდამჭერები, შეიძლება ცოტა, მაგრამ მაინც ყავთ, რომელთა ნაწილს მართლაც გონიათ, რომ შეიძლება ისინი ფიქრობენ, რომ აქ ებრძვიან რაღაცას რუსულს და სადაც საბრძოლელი იყო, მათ ლიდერებს იქ არ უბრძოლია და წითელხიძე ვერ ასწრებ და ვერავინ. თუ საბრძოლელი იქნა ჩვენზე, მაგრად ვერავინ იბრძოლებს. 26 ოქტომბერს ქართველი ხალხი საკონსტიტუციო უმრავლესობით აგვირჩევს იმისათვის, რომ პირველი აიკრძალოს ნაცმოძრაობა და სხვა აგენტურული პარტიები საქართველოში. იმისათვის, რომ ქონდეს საკონსტიტუციო მზაობა ქვეყნის მშვიდობიანი გზით გაერთიანებისათვის. იმისათვის, რომ კონსტიტუციის დონეზე აგვძალოთ LGBT პროპაგანდა და გადავარჩინოთ ქართველი ერი გადაგვარებისგან. იმისათვის, რომ კონსტიტუციით გავაძლიეროთ ეკლესიის და სარწმუნოების როლი. იმისათვის, რომ არ ვაპატიოთ მათ ერთ-ერთ აგენტურული ოპოზიციის ერთ-ერთ წარმომადგენელს, სალომე ზურაბიშვილს, ქართველი ამომრჩევლის და ხალხის გადაგდება პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით. და ბოლოს, იმისათვის, რომ გაცილებით უკეთესად, გაცილებით კარგ პირობებში იცხოვროს თითოეულმა ქართველმა მშვიდობიან ქვეყანაში და მხოლოდ ამ გზით გავერთიანდეთ დიდ ევროპულ ოჯახში.
Abat cu aghici când amargalem. Aghues cu aghica o hoce așvaner. Soanebo, megrelebo, genațualet, kecharit. Idi matlobar.